Ძალიან დიდი პასუხისმგებლობა გვაქვს თვითონ აი ამ შეფასების ჯგუფის ხელმძღვანელებს. Იმიტომ რომ ნებისმიერი მასწავლებლის სამოდელო გაკვეთილის ჩატარებისთვის ჯერ არის თვით შეფასების ჯგუფში გაკვეთილი, თვითონ სკოლაში უნდა ჩაატაროს მაგარი მასწავლებელმა ორი გაკვეთილი სავალდებულო, რომელიც თვით შეფასების ჯგუფია და აფასებს და თუ შეფასების ჯგუფი სხვადასხვა არ იქნება მომზადებული და თვითონ არ ეწოდინება ეს ყველაფერი თავისთავად ხადია კოლეგებს ვერ შეაფასებს. Organizației și șecnulia Dadanzade din centri, romesat, când vorbim cu Mariam Kalavlișuli, de imasa șetahovi, cel mai bun sau pe testul trenerebi, problemele cu care vendrei.